მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი ტაროს საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. თქვენთვის მომამზადე ასეთი თემა. დღეს მინდა გავშალო თქვენთვის ოშო ძენ ტარო ასეთ თემაზე. ახალი სიტუაცია, რომლის იმედიც გაქვთ. ნახოთ აბა, რას ელოდებით თქვენ ამ სიტუაციისგან, რომელსაც თქვენ დიდ იმედებს ამყარებთ. აი ამ რაღაცა სიახლეზე, რომელიც შემოდის თქვენ ცხოვრებაში, შეიძლება უკვე შემოსულიც არის. ახალი სიტუაცია, რომლის იმედიც გაქვთ, რომ რაღაცა შეიცვლება ბედნიერებისკენ, რაღაცა წარმატება გექნება და ასე შემდეგ. ოშო ძენ ტაროა თქვენს წინაშე. გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ აღარ იყოთ, ასე ვთქვათ, სტუმრის სტატუსით და ქონდეთ წვდომა პირდაპირ ჩეთთან, ჩეთიდან, რომ შეგეძლოთ პირდაპირ ეთერში შეკითხების დასმა. ამ შემთხვევაში კი გვექნება ჩვენ ესეთი ვიდეოს ჩავწერ და ავტვირთავ მე YouTube-ზე. ესე იგი, ჩვენი დღევანდელი საუბრის თემა იქნება ახალი სიტუაცია, რომელიც შემოვიდა თქვენ ცხოვრებაში, ან ელოდებით და რომლის იმედიც გაქვთ. იმედიანად უყურებთ თქვენ ამ სიტუაციას. ოშო ძენ ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. ამ სქემაზე იქნება 6 შეკითხვა. ეს შეკითხვებია: როგორ ხედავთ ოშო ძენ ტარო თქვენ ეხლა? მეორე შეკითხვა: რას ელოდებით ახალი სიტუაციისგან? მესამე შეკითხვა: რას მოგიტანთ ახალ სიტუაციაში ყოფნა? მეოთხე შეკითხვა: რამდენად მნიშვნელოვანია ეს სიტუაცია თქვენთვის, თქვენი მომავლისთვის? მეხუთე შეკითხვა: ნეგატიური და პოზიტიური ასპექტები ამ სიტუაციასთან დაკავშირებით. რაც შეიძლება მოიტანოს მაგალითად ამ სიტუაციამ. რა ნეგატიური და რა პოზიტიური ასპექტები ახლავს თან. მე-6 რჩევა ოშო ძენ ტაროსგან. აბა ვნახოთ. ოშო ძენ ტარო გაიშლება 2 ვარიანტად. პირველი ვარიანტი: საუბრობთ ასეთ თემაზე: ახალი სიტუაცია, რომელიც შემოვიდა თქვენ ცხოვრებაში, ან შემოვა. როგორ იგრძნობთ თქვენ თავს და რას იკეთებს და რა, ვთქვათ, რა პოზიტივს და რა ნეგატივს შემოიტანს თქვენ ცხოვრებაში. პირველი: როგორ ხედავთ ოშო ძენ ტარო თქვენ ზოგადად, აი ამ სიტუაციის გარეშე? როგორ ხედავთ თქვენ ოშო ძენ ტარო? პირველი. მეორე: რას ელოდებით ახალი სიტუაციისგან? მესამე: რას მოგიტანთ ახალ სიტუაციაში ყოფნა? ეს შეიძლება იყოს, ვთქვათ, ახალი ოჯახი, ახალი სამსახური, ახალი მეგობარი, ახალი სიყვარული, ახალი პარტნიორი და ასე შემდეგ. მეოთხე: რამდენად მნიშვნელოვანია ეს სიტუაცია თქვენთვის, თქვენი მომავლისთვის? მეხუთე: ნეგატიური და პოზიტიური ასპექტები, რომელიც თან ახლავს აი ამ სიტუაციას. და მე-6: რჩევა ოშო ძენ ტაროსგან. პირველი: სიტუაცია, როგორ ხედავთ ოშო ძენ ტარო თქვენ? ოშო ძენ ტარო აი ასე ხედავთ თქვენ? ამ ეტაპზე ძალიან კმაყოფილი ხართ და შეიძლება ითქვას, თქვენ დარწმუნებული ხართ, რომ სულ ასე გაგრძელდება. მოდით ვნახოთ აბა, სულ ასე გაგრძელდება? მეორე: რას ელოდებით ახალი სიტუაციისგან? ახალი სიტუაციისგან თქვენ ელოდებით ახალ სიახლეებს, ახალ ენერგეტიკას, ახალ მხნეობას, ბედნიერებას, თქვენ ცხოვრებაში რაღაც ახალი ნათელი სინათლების გამოჩენას და ნათელი გზების გამოჩენას ყველა მიმართულებით. ვნახოთ აბა, შემდეგ რა ხდება. მესამე: რას მოგიტანთ ახალ სიტუაციაში ყოფნა? რას მოგიტანთ?
თქვენ ახალ სიტუაციაში ყოფნა, მოგიტანთ დიდ სიყვარულს, თავდავიწყებამდე მისულ სიყვარულს. Შეიძლება ითქვას, თქვენ აღმოჩნდებით აი ამ გრძნობების მონობაში, ტყვეობაში. Ეს უკვე არ მომწონს, იმიტომ რომ ყველაფერში ზომიერება საჭირო ადამიანმა დაიცვას, ხო? Მაგრამ თქვენ აქ როგორც ეთქობა ამეტებთ, თქვენ კარგავთ თქვენს როიტყვიან აჭკუას და ძალიან ძალიან ეშვებით მორევში, აი ამ სიყვარულის მორევში. მეოთხე, რამდენად მნიშვნელოვანია ეს სიტუაცია თქვენთვის, თქვენი მომავლისთვის, ნახოთ აბა. ეს სიტუაცია თქვენი მომავლისთვის, თქვენი ცხოვრებისთვის, თქვენი სულიერი განვითარებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, რამდენადაც აი ეს ურთიერთობა, აი ეს სიტუაცია არის თქვენი სულიერი განვითარებისთვის კიდევ გეუნებით მნიშვნელოვანი, რაღაცა მთავრდება და რაღაცა იწყება თქვენ ცხოვრებაში. დიდი განსაცდელის წინაშე გეხართ. არ შეგეშინდეთ ამ სიტყვის. განსაცდელი ჩვენ ეს არის ერთგვარი სამყაროს მიერ გაკვეთილი, კაცრი გაკვეთილი, რომელზედაც ჩვენ ვსწავლობთ ნაბიჯების გადადგმას, ჩვენ ვსწავლობთ ცხოვრებას, ჩვენ ვსწავლობთ სწორ აზროვნებას. ურთიერთობა, გრძნობა, რომელიც თქვენთან არის მოსული და რომელშიც თქვენ ხართ ჩაფლული ყველამდე, ეს იქნება თქვენი ერთგვარი გაკვეთილი. თქვენ ცხოვრებაში რაღაცა მთავრდება ერთი პერიოდი და რაღაცა იწყება. აი ეს დასაწყისი, ვნახოთ აბა, რა იქნება, რა იწყება თქვენ ცხოვრებაში და რას მოგიტანთ აი ეს სიტუაცია, სადაც თქვენ ძალიან ბედნიერად გრძნობთ თავს. აბა ვნახოთ, რას მოგიტანთ? აბსოლუტურად აცდენილი ხართ გზიდან, აბსოლუტურად. თქვენი ფარველი ანგელოზი, რომელიც გეუბნებათ წამოდი მომყევი, თქვენ აბსოლუტურად საწინააღმდეგო მიმართულებით მიდიხართ. არ გინდათ მოსმენა არც ახლობლების, არც მეგობრების, არც ოჯახის წევრების, არც თქვენ წარმოიდგინეთ საკუთარ თავსაც კი არ უგდებთ ყურს, საკუთარ ეგოსაც არ უგდებთ ყურს. მოქმედებთ თქვენი იმპულსებით, თქვენი სურვილებით, თქვენი ხორციელი სურვილებით. და ყველაფერს მიყავხართ აი აქ, აქეთკენ, როცა რაღაც მткиვნეული დასასრულია და აქვე იწყება რაღაც. ეს არის ტრანსფორმაციის არკანი. როცა ხდება ენერგეტიკული არხების გასუფთავება დიდი ткиვილების საფუძველზე, დიდი განცდების საშუალებით. ეს არის ერთგვარი კარმული ურთიერთობა, რომელიც როგორც ეთყობა საჭირო ყოფილა თქვენთვის, შემოკარგო, საჭიროა ეს ყველა უბრალოდ სამყაროში, ესე უბრალოდ არაფერი არ ხდება. მოდით ნახოთ, კარგი ბატონო, რაღაცა მთავრდება და იწყება. რა იწყება თქვენ ცხოვრებაში? თქვენ ცხოვრებაში იწყება ახალი ეტაპი, შეიძლება ითქვას ბედნიერი, წარმატებული და გამოღვიძების, რაც მთავარია, გამოღვიძების ეტაპი, გამოღვიძების პერიოდი. თქვენ გამოდიხართ აი ამ ხორციელი კმაყოფილებით სავსე პერიოდიდან და ამ მტკივნეული განსაცდელის საფუძველზე თქვენ ცხოვრებაში მთავრდება ერთი ეტაპი და იწყება ახალი ეტაპი. ძალიან ბედნიერი, ძალიან კარგი. მეოთხე, როგორც ჩანს, ეს გაშლა ეკუთვნის ადამიანს, ვინც ახლა მიყურებს. შეიძლება მისთვის იყოს ეს ტაროს ეს გაშლა. ეკუთვნის ადამიანს, ვისაც მტკივნეული სიყვარული გამოუცდია სულ რაღაც რამდენიმე თვის წინ, შეიძლება ასე ვთქვათ, ან შეიძლება დღეების წინ. და ეს დამთავრდა, ჩემო კარგო. და თქვენ ცხოვრებაში იწყება ახალი პერიოდი, ძალიან კარგი პერიოდი. გაახილეთ თვალები, დაინახეთ ეს ახალი სიახლე და მეხუთე ვნახოთ ნეგატიური და პოზიტიური ასპექტები. ნეგატიური და პოზიტიური ასპექტები. მოდის თქვენთან სიმშვიდე, სულიერი სიმშვიდე. აი ამ ყველაფერს, რაც თქვენ გადაგხდათ თავს, ხო?
უყურებთ, როგორ იცით, რომ უყურებთ, როგორც აი სასარგებლო, თქვენ შეგიძლიათ, რომ აი ამ განსაცდელიდან გამოიტანოთ თქვენთვის სარგებელი. გესმით? აი ეს არის სიბრძნე უკვე. ეს არის ადამიანური სიბრძნე, რომ რაც არ უნდა შეგვემთხვევს, ნუ გააჩნია ეხლა განსაცდელსაც ღმერთმა ყველა ჩვენი საყვარელი ადამიანები გვიმყოფოს კარგად და ჯამრთელად. მაგრამ მე ვამბობ, აი ყოველდღიურ ცხოვრებაში ურთიერთობებს ვამბობ, განსაცდელი და შეიძლება ფინანსური განსაცდელიც, რატომაც არა. მთავარია ჯამრთელად იყო და კარგად. მე ვსაუბრობ აი რაღაცა ცხოვრებისეულ ასეთ ყოფით საკითხებზე, რომ ჩვენ ასეთ საკითხებზე ვსწავლობთ ჯგუას. და თქვენ სწორედ აი ეს ადამიანები ბრძანდებით, ვისაც გამოაქვს აი ამ განსაცდელიდან სათავისოდ რაღაცა სარგებელი. და ეს სარგებელი არის ძალიან მნიშვნელოვანი თქვენთვის, თქვენი სულიერი ზრდისთვის. აი ნახეთ, თქვენ უკვე ამ შორი გადასახედიდან ტკბებით უკვე აი ამ სანახაობით, თუ როგორ გითხრათ, თქვენს წარსულს უყურებთ შორიდან და თქვენ ტკბებით იმითი, რომ თქვენ ეს ყველაფერი უკვე გადაიტანეთ. ძალიან მშვიდობიანად გადაიტანეთ, რომ თქვენ შეიძლება ითქვას სხვა თქვენს ადგილზე, ხო, სხვა თქვენს ადგილზე შეიძლება ჩაძირულიყო აი ამ ნებებში, აი ამ ჭაობში, ასე ვთქვათ. გესმით? შეიძლება ეს ჭაობი იყოს ფინანსური, შეიძლება იყოს დიდი სიყვარულიც, აი მოკლედ დემონის ზეგავლენის ქვეშ ყოფნა. ძალიან ძლიერი უნდა იყოს ადამიანი, რომ თავი დააღწიოს ამას. თქვენ სწორედ ეს ადამიანი ხართ. თქვენ უკვე ამ გადასახედიდან თქვენ ერთობით უკვე ამითი, რომ და კმაყოფილი ხართ თქვენ ზეციური ძალების და თქვენი მფარველი ანგელოზების, რომ თქვენ შეძელით ამოსვლა, აი ამ და გამოსვლა თავის დაღწევა აი ამ დემონური გრძნობებისგან. და თქვენ უკვე კმაყოფილი ხართ და გაბწყინებული. აბა ვნახოთ შემდეგ მეექვსე. რჩევა ოჟოძენ ტაროსგან. რჩევაც ასეთია შესაბამისი. ჩემოკარგო, სიმშვიდე, რომელიც მთლიანად უკვე დაუფლებულია თქვენზე, სულიერი სიმშვიდე. ეხლა უკვე თქვენ შეგიძლიათ მშვიდად იცხოვროთ და თქვენ შეგიძლიათ აი სადავეები გიჭირავთ უკვე თქვენი ცხოვრების ძალიან ისეთი მტკიცე სიბრძნე გაქვთ მიღებული და ცხოვრებისეული სადავეებით თქვენ უკვე ადვილად ვეღარ მოტყუდებით. თქვენ უკვე გადადგამთ უფრო სწორ ნაბიჯებს, უფრო მტკიცე ნაბიჯებს. და საქმე კიდევ რაშია, იცით? თქვენზე გადმოდის მადლი, აქ ჩანს ეზოთერული სიმბოლოები. ეს არის უნივერსალური ენერგიები, რომელიც წარმატებასთან ერთად თქვენი ფიზიკური სხეულის გაჯამრთელებაზე და გაჯანსაღებაზე და ზრუნავენ. აი ეს ენერგეტიკული ენერგიები, უნივერსალური ენერგიები. აგრეთვე ჩანს თქვენი ფიქრი, თქვენი აზროვნება და რასაც მივესალმები. ადამიანები ისთვის ვართ შექმნილი, იმისთვის რომ ვიაზროვნოთ, ხო? რომ განვიხილოთ ჩვენი ყოველი შეგვეძლოს განხილვა და დანახვა ჩვენი ყოველი ნაბიჯის, თუ რა ნაბიჯებით გვივლია. ჩვენი ცხოვრების შეცნობა, ჩვენი საკუთარი მეს შეცნობა, თუ ვინ ვართ, საიდან მოვდივართ, საით მივდივართ. აი ეს აზროვნება უნდა შეგვეძლოს. განსჯის უნარი არასოდეს არ უნდა დავკარგოთ, რაც არ უნდა შეგვემთხვას, ჩემო კარგებო. მოკლედ ეს არის პირველი ვარიანტი და მშვენიერი დემონური ამ გრძნობებისგან და შეგრძნებებისგან თავის დაღწევის ესეთი ძალიან კარგი ისტორია იყო, რაც მომაწოდა მე ოშოძენ ტარო ზოგიერთი ადამიანებისთვის. რა თქმა უნდა, ყველაზე არ რეზონირდებოდა ეს ინფორმაცია და მინდა გისურვოთ ბედნიერება, რა თქმა უნდა, პირველი ვარიანტის ხალხს. ეხლა მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტი, ნახოთ, აბა მეორე ვარიანტში რა გამოჩნდება. შეიძლება ეხლა თქვენ ვინც მიყურებთ, შეიძლება თქვენთვის იყოს სწორედ ეს მეორე ვარიანტი. ასე რომ დარჩით ვიდეოს ბოლომდე და მომისმინეთ და მიყურეთ. ნახოთ, ახალი სიტუაცია, რომლის იმედიც გაქვთ. აბა ნახოთ. როგორ ხედავთ ოშოძენ ტარო თქვენ ეხლა? მეორე. რას ელოდებით ახალი სიტუაციისგან? მესამე. რას მოგიტანთ ახალ სიტუაციაში ყოფნა? მეოთხე. ნეგატიური და პოზიტიური ასპექტები. მეხუთე.
ესა არა არა მეოთხე არის რამდენად მნიშვნელოვანია სიტუაცია თქვენთვის თქვენი მომავლისთვის მეხუთე ნეგატიური და პოზიტიური ასპექტები და მეექვსე რჩევა ოშოძე ტაროსგან კი ბატონო დავიწყეთ პირველი როგორ ხედავთ ოშოძე ტარო თქვენ ეხლა თქვენ ახლა გამოიყურებით ძალიან კმაყოფილი, მინდა გითხრათ, ძალიან კმაყოფილი და ხიბურში. არ ვიცი მე თქვენ რა ნახეთ ასეთი. ო შემთხვევაში თავსაკუთარ თავში დარწმუნებული ჩახართ, კმაყოფილი ხართ სრულიად სამყაროსი. როგორც მატერიალურად, ასევე ზევიდან და მიწიდანაც. ვნახოთ, საით წაგიყვანთ აი ეს კმაყოფილება. აქ ჩანს კმაყოფილება და უძრაობა არ დაგავიწყდეთ. ეს უკვე ცუდია. კმაყოფილება ერთის მხრივ ხიბლი და პასიურობა მეორეს უძრაობა. კარგით, მეორე, რას ელოდებით ახალი სიტუაციისგან თქვენ ელოდებით ბედნიერებას. ბედნიერებას რომ აი გაიხსნება რაღაცა ცა და წამოვა იქიდან ფულები, ასე ვთქვათ, რაღაც დოლარები, ევროები და ასე შემდეგ. და სიყვარულიც ასევე. თეთრ ცხენზე ამხედრებული ბაშკაცი. რამდენად გაამართლებს ეს თქვენი იმედები, აბა ვნახოთ, რამდენად გაამართლებს. სხვათაშორის ბედიგ წყალობთ. მინდა გითხრათ, ბედიგ წყალობთ. ძალიან თანაც. მესამე, რას მოგიტანთ ახალ სიტუაციაში ყოფნა? ახალ სიტუაციაში ყოფნა მოგიტანთ ჩემო კარგო. ისეთ სიტუაციაში მდგომ ჩავარდნას, როცა ადამიანი იძულებული გახდება რომ დაფიქრდეს რაღაცაზე. აბა მოდით, რამ გაიძულეთ თქვენ ახლა ეს დაფიქრება? რა გაიძულებთ? რა სიტუაცია შეგექმნებათ ასეთი? სიტუაცია, რომელიც მოითხოვს სიფრთხილეს, რომელიც მოითხოვს წინდახედულობას და რომელსაც თქვენ არ იჩენდით. ეს არის ორგულობა, ეს არის ღალატი, ეს არის გადაგდება, ასე ვთქვათ. მეოთხე, რამდენად მნიშვნელოვანია ეს სიტუაცია თქვენთვის, თქვენი მომავლისთვის, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია ძალიან თანაც. იმიტომ რომ წარსულის შეცდომებზე დგას ჩვენი მომავალიც, ხო? გარკვეულწილად. რა თქმა უნდა, ეს შეცდომა დგას თქვენს მომავალზე და რა ცხოვრებითაც ცხოვრობთ, აი ისეთი მომავალიც გექნებათ. აქ შანს დაფიქრება, მაგრამ იცით რა არის, ცოტა დაგვიანებით ხდება ეს თქვენი დაფიქრება, ამ სიტუაციასთან დაკავშირებით ცოტა გვიან ხდება, იმიტომ რომ თქვენ გვიან მიხვდით ამას ყველაფერს. თუმცა ჯობს გვიან, ვიდრე არასდროს, ეს გვიან მიხვედრაც თქვენ გამოგადგებათ რაღაცის მიგნებაში. მეხუთე, ნეგატიური და პოზიტიური ასპექტები. ამ სიტუაციის, ეს სიტუაცია თქვენ ცხოვრებაში შემოიჭრება რაღაც ძალიან დიდი ცეცხლოვანი ენერგიებით. შეიძლება ითქვას, აი დაგაბზრიალებთ ბედნიერებისგან. გესმით, ბედნიერებისგან დაგაბზრიალებთ. და მოდით ვნახოთ, აბა სადამდე მიყავხართ თქვენ აი ამ ბედნიერებისგან დაგაბზრიალებას. ძალიან დიდი სიფრთხილეა საჭირო ჩემო კარგო, ვინც ახლა თქვენ მიყურებთ და ვინც ფიქრობს, რომ ეს ინფორმაცია არის თქვენი. და ძალიან დიდი სიფრთხილე. თქვენ ხართ ხიბლში და აი ამ თავბრუ დამხვევ წარმატებაში თქვენ არ დაკარგოთ კონტროლი. ბეწვზე შეიძლება აი ნახეთ, შეიძლება გაწყდეს ეს ხაზი. ერთი რაღაცა პატარა შეცდომაც და აი ეს ყველაფერი დაირღვევა, როგორც აი ხუხულა, აი ისე. ხის ქოხი, ვინც არ იცის ხუხულა რა არის. რჩევა ოშოძე ტაროსგან. რას გირჩევთ, აბა? მეექვსე. რჩევა ოშოძე ტაროსგან. სიფრთხილე, რა თქმა უნდა. აბა ნახოთ, აი ჩემო კარგო.
სულის და ხორცის ჯანმრთელობის პრობლემა გაქვთ თქვენ. Რაღაცა პრობლემა არის, როგორც ფიზიკურად, ასევე სულიერად. თქვენს ემოციურ ფონს მიაქციეთ ყურადღება, რამდენადაც მენტალური სფეროდან იწყება ფიზიკური სხეულის დაავადება. ამიტომ აკონტროლეთ თქვენი აზრები, თქვენი შეხედულებები და თქვენი ყოველი ნაბიჯი. აკონტროლეთ, რომ აიცილოთ თავიდან რაღაც მძიმე ესეთი სერიოზული ავადმყოფობები. ასე რომ აქ ჩანს ტიპიური წარმატებული ადამიანის ინფორმაცია, რომელსაც ბედის წყალობს, ასე ვთქვათ, მიშვებული ყავს სამყაროს, მაგრამ რაღაც გარკვეულ ზღვრამდე. და აი შემდეგ უკვე იწყება რაღაცა ტკივილიანი რაღაც ისეთი გზა ამის იქით და საფრთხე, ცოტა ჯანმრთელობის პრობლემები, ემოციური პრობლემები, მენტალური და ფიზიკურ დონეზე. აბა ნახოთ შემდეგ როგორ გადალახავთ აი ამ როიტყვენ ამ ფუფუნების შემდეგ, აი ამ ყოველმხრივ რაღაც აი ესეთი კეთილგანწყობილად რომ არის სამყარო ადამიანის მიმართ, ხო, როგორ გადალახავთ, რომ მოდის აი ეს დაბრკოლება, ხო, რაღაცა ბარიერი, როგორ გადალახავთ აი ამ ბარიერს, ნახოთ როგორ ხედავთ თქვენ ორჟოძენ ტარო, როგორ აღწევთ თავს ამ რაღაცებს. ნდობა, სულოდეთ მინდობილი ხართ თქვენ სამყაროზე, ბედიღბალზე, ღმერთზე და აი ეს თქვენი გამოცდილება, ეს თქვენი რასაც გაივლით, ხო, თუნდაც აი ეს კარგი ცხოვრება, როცა ადვილად მოგდიოდათ, ეს ფინანსები, ეს სიყვარული, ეს გართობა, აი ეს ყველაფერი, ამ ყველაფრის მერე აი ესეთი განსაცდელი, რასაც თქვენ რაც თქვენ შეგხვდებათ, შეიძლება ეხლავე უკვე განიცდით ამას, ამ პერიოდს, ორგულობა, გადაგდება, ღალატი. აი ეს ყველაფერი იმდენად მწარე იქნება, იმდენად როგორ გითხრათ, მტკივნეული, რომ თქვენ დაგეხმარებათ ახალი ხედვის განვითარებაში. აი ნახეთ, ახალი ხედვის განვითარებაში და აქვე არის აი ესეთი ვარსკვლავებით მოჭედილი ცა და ეს ვარსკვლავები საერთოდ ბედნიერებას ნიშნავს. თქვენ ბედნიერება კიდევ გეწევათ ოდ უფრო სხვა სახით. გესმით? აი ესეთი მატერიალური, ასეთი მატერიალური სახით არა, რომ აი ეს მატერიალური სიამოვნება და მატერიალური რომ ტკბობა უფრო სულს აფუჭებს, გესმით? სულს და თქვენ გიჩანთ პირიქით კმაყოფილება, სულიერი კმაყოფილება. როგორც ხედავ, ეს ორივე ვარიანტი ემსახურება ადამიანის სულის გადარჩენას. ადამიანის სულის გადარჩენას, ну, რაღაცა განსაცდელების შემდეგ, რაღაცა ეტაპებს გაივლის ეს ადამიანი და შემდეგ აღწევს რაღაც სულიერ განვითარებას და აი ამ ახალი ხედვით თქვენ იწყებთ მერე ახალ ცხოვრებას. აი ესეთი იყო ჩვენი ბრძენი ოშოძენ დაროს საჯარო გაშლა ასეთ თემაზე, ახალი სიტუაცია, რომლის იმედიც გაქვთ. აბა ვნახოთ, ეხლა იცით რა მაინტერესებს, მე მარტო ოშოძენ დაროს არ დაგმაყოფილდები. ლენორმანსაც შევეკითხები, ძალიან ისე მოკლედ, ძალიან მოკლედ შევეკითხები პირველი ვარიანტისთვის ცალკე და მეორე ვარიანტისთვის ცალკე. სიტუაცია, რომელსაც თქვენ ელოდებით, რომელზედაც დიდი იმედებს ამყარებთ. როგორ ხედავს ლენორმანი ამ სიტუაციას თქვენთან მიმართებაში? პირველი ვარიანტისთვის მოაპყარეთ ყურადღება აქეთ. პირველი ვარიანტისთვის რას მოგიტანთ ეს ჩანაფიქრი, სიტუაცია, კონკრეტული სიტუაცია, რას მოგიტანთ თქვენ? რას მოგიტანთ? მოგიტანთ ჩემო კარგო, ისეთ ცოტა საფიქრავს, ცოტა განსაცდელს, რომელსაც მოყვება გამოდარება, ასე ვთქვათ. ეს არის ეგრეთ წოდებული ველი, ენერგოინფორმაციული ველი, რომელიც რაღაც გადადის თქვენს თავზე. როგორც მოღრუბლული, ეს როგორც მოწმენდილ ცაზე, რომ ღრუბლები რომ გადაივლის. თქვენს თავზე გადადის აი ესეთი ღრუბლების ჯგუფი და აი ამ ენერგეტიკულ ველს მოაქვს თქვენთვის
ცოტა არ იყოს განსაცდელი, მაგრამ ნუ გეშინიათ, ნახეთ, თქვენ ისე ღონივრად ხვდებით ამ განსაცდელს, ძალიან მხნეთ, თითქოს ელოდებით რაღაცა ესეთ განსაცდელს, რომელსაც ძალიან, ძალიან მშვიდობიანად დაძლევთ მისი მოშორებით. მისი მოშორებით, ძალიან მტკიცედ მოშორებით და ამის მერე გეუფლებათ სიმშვიდე. ეს რაც შეეხება პირველ ვარიანტს. მოდით ვნახოთ ახლა მეორე ვარიანტისთვის. მეორე ვარიანტისთვის რას მოგიტანთ თქვენ ჩანაფიქრი, სიტუაცია, ჩაფიქრებული სიტუაცია. ესე იგი, ხომ ხვდებით ჯერ გავშალე ოშოძენტარო და ახლა ვამთავრებ ჩვენ საუბარს ლენორმანით. ესე იგი, რას მოგიტანთ თქვენ სიტუაცია, რომელსაც ელოდებით, რომელიც გაქვთ ჩაფიქრებული, მეორე ვარიანტისთვის რას მოგიტანთ სიტუაცია? რას მოგიტანთ სიტუაცია? მეორე ვარიანტისთვის სიმშვიდე, სოციალური ქსელებიდან განსაკუთრებით, სიყვარული, ურთიერთგაგება, მონატრება. ეს არის კარმული ურთიერთობა, ოშოძენტაროშიც ამოვიდა, მტკივნეული, გამაფრთხილებელი კარტი ამოვიდა ურთიერთობებთან დაკავშირებით. და აი ნახეთ, ურთიერთობებთან დაკავშირებით, სადაც ტკივილიანი. ტკივილიანი ურთიერთობა, რასაც მოსდევს თქვენი ბედნიერება. ეხლა ნახეთ, რა ხდება. ეხლა ეს ბეჭედი რაღაც სიტუაციაში კი ბატონო პირდაპირ ბედნიერებას ნიშნავს, მაგრამ აქ ამ შემთხვევაში ამისგან განთავისუფლება, გესმით? აი ამ რაღაცა ვერაგული ორგულებას, სადაც არის, როგორ რომში ამ შემთხვევაში ამ ორგულობას და ეს ორგულობა აქაც ამოვიდა ოშოძენტაროში, თქვენ ამას იშორებთ თავიდან. ყოველივე ამის მერე თქვენ როგორ გრძნობთ თავს, ნახოთ აბა. აი შვიდად, კარგად, ყველაფერს ძალიან შეგნებულად უდგებით. ძალიან შეგნებულად, რომ აი ესე არის საჭირო. აი ნახეთ, როგორ გმაყოფილი და თქვენთვის კიდევ უფრო კარგი ბედნიერი გზა ჩანს. გესმით? თქვენთვის კიდევ უფრო კარგი. ისე რომ ხომ ხედავთ, აი ხორწმუნდებით, რომ აი თუ შეყვარებული იქნება, თუ რა სიტუაციაც არ უნდა იყოს, როცა სიტუაცია მთავრდება, მასზე ნერვიულობა და ვენების გადაჭრა და ვაივუის ძახილი არ ღირს უბრალოდ რა. უნდა გაუშვათ თქვენი ცხოვრებიდან და მორჩა. უნდა გააგრძელოთ ცხოვრება. გესმით? შვიდად და კარგად. რაც უფრო გაწონასწორებული იქნებით, უფრო კარგი და კარგი პოზიტიური ამბები შემოვა თქვენკენ. აი ესეთი იყო ჩემო კარგებო, ეს ორ ვარიანტად, ოშოძენტარო და ძალიან ისე მოკლედ ლენორმანი გაგიჟალეთ, ახალი სიტუაცია, რომლის იმედიც გაქვთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, რა თქმა უნდა, თუ მოგაწონათ ახლა ეს ვიდეო ჩანაწერი, გამოხატეთ თქვენი მადლიერება, გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგცეთ აი ასეთი ტაროს ასეთი საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. და შეგახსენებთ, ესე იგი, პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის ჩემს ტელეფონის ნომერს შეგახსენებთ. 599-577-343. ვიმეორებ, 599-577-343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში შეგიძლია დამიმესიჯოთ, Skype-ში შეგიძლია დამიმესიჯოთ. დამირეკოთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენს მიერ შედგენილ შეკითხვებზე გავშალოთ ტაროს კარტი. ასეთი მომსახურება არის ფასიანი. უფრო დააწურულებით ინფორმაციას მოგაწოდებთ, როცა დამეკონტაქტებით. ასე რომ გისურვებთ ბედნიერებას, წარმატებას, მშვიდობიან ცხოვრებას, ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.